მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. აგვისტოს პროგნოზი, ჩაულებრივად, აგვისტოს პროგნოზი. როგორი იქნება აგვისტო თქვენთან მიმართებაში? მისი პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები. ნახოთ აბა, შევხედოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენთვის აგვისტოს თვეს. რასთან უნდა იყოთ ფრთხილად? რა უნდა გაითვალისწინოთ? წყალქვეშა დინებები, ინტუიცია, როგორ გექნებათ განვითარებული და როგორ თქვენი ფარველი ანგელოზები როგორ იმუშავებენ აგვისტოს თვეში თქვენთან მიმართებაში. ნახოთ აბა, ამ ყველაფერზე გიპასუხებთ. აი ესეთი წრიული ტარო, ნახეთ როგორია. აი ესე გამოიყურება. ასეთი სახის ტარო, ცოტა სპეციფიური აჩეხვა ჭირდება. აი ესე და შემდეგ ესე. აი ესე პატრიალებ. აი ესე. აბა ნახოთ, ესე იგი აგვისტოს თვე. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს თუ როგორი იქნება მისთვის აგვისტოს თვე. და რას აპირებთ? ხო, რას აპირებთ? მოდით ნახოთ ახლა. ესე იგი ზოგადად აგვისტოს თვე რას უნდა ელოდოთ? რას უნდა ელოდეთ აგვისტოს თვისაგან? პირველი აგვისტოს თვე ზოგადად რას უნდა ელოდეთ? მეორე, რითი იქნება აღსანიშნავი აგვისტოს თვე თქვენთვის? მესამე, გამართლება რომელ სფეროში გაგიმართლებთ აგვისტოს თვეში? ეს პირადი ურთიერთობა იქნება, კარიერა იქნება, ჯანმრთელობის საკითხები იქნება, ადამიანებთან ურთიერთობა იქნება, ჩანაფიქრთან დამოკიდებულებაში გესმით? აი რაღაცა ესე, რომელ სფეროში გაგიმართლებთ? მეოთხე, ნეგატიური ასპექტები, რასანაც უნდა იყოთ ფრთხილად აგვისტოს თვეში? მეხუთე, პოზიტიური ასპექტები აგვისტოს თვეში? მეექვსე, თქვენი ინტუიცია, ფარველი ანგელოზები როგორ იქნებიან თქვენთან მიმართებაში? როგორი იქნება თქვენი ინტუიცია და როგორ იმუშავებენ ფარველი ანგელოზები თქვენთან მიმართებაში? მეექვსე და მეშვიდე, არა, კიდევ ორი შეკითხვა, მეშვიდე და მერვე. მეშვიდე, ცდუნებები აგვისტოს თვეში. რა ცდუნებები გელოდებათ თქვენ აგვისტოს თვეში? რასთან უნდა იყოთ ახლოს? ეს არის ფაქტიურად სისუსტეები, რაც შეიძლება თქვენ გამოიჩინოთ აგვისტოს თვეში. ცდუნება არის სისუსტე, ხო, ადამიანის, ნუ ასეთი. მერვე, რჩევა ტაროსგან, თუ როგორ უნდა იმოქმედოთ აგვისტოს თვესთან დაკავშირებით. რას გირჩევთ თქვენ? აი ეს მერვე შეკითხვა, მერვე, აი აქ. დავიწყოთ. პირველი, ზოგადად აგვისტოს თვეს როგორ ხედავს? რას უნდა ელოდეთ აგვისტოს თვისაგან? აქ ჩანს ფულის ხარჯვა. იმაზე მეტი გასავალი გექნებათ, რაც თქვენ გათვალისწინებული გაქვთ. შეიძლება შემდეგ ფაქტის წინაშე დადგეთ და უბრალოდ ხელში ფული აღარ გეჭირებათ. აი რაღაც, იცით როგორი სიტუაცია, თქვენ ეხლა გიჭირავთ ხელში თანხა, გესმით? მაგრამ აგვისტოს თვეში აი ამ თანხიდან შეიძლება ერთი ლარიც არ დაგჭირდეთ. მაგისი თქმა მინდა. აი ძალიან გამფლანგველობა ჩანს ფულის მხრივ. შემდეგ ვნახოთ მეორე. მეორე, რითი იქნება აღსანიშნავი აგვისტოს თვე თქვენთვის?
აგვისტოს თვე. ისევ ფინანსებთან დაკავშირებით მომცა პასუხი. ფინანსებთან დაკავშირებით უნდა იყოთ ფრთხილად, გარღვევა ჩანს პირდაპირ. აი, არ ვიცი, შემოდინება კი არაა და ეს არის გადინება. ძალიან ისეთი რეაქტიული სისწრაფით. აკონტროლეთ ეს. ეს პროცესი აკონტროლეთ. აუცილებლად. მესამე, გამართლება. რომელ სფეროში გაგიმართლებთ აგვისტოს თვეში? აქ ჩანს გამართლება პარტნიორულ ურთიერთობაში. თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება ძალიან დიდი ინტერესით ელოდება აგვისტოს თვეს. შეიძლება ეს იყოს რასაც ახიან ამას აი რაღაც ისეთი აი დასვენების დროს რომ რომანი რო გაჩაღდება ხოლმე. ხო, რაღაც აი ესეთი სიტუაცია გელოდებათ. ჩაფიქრებული პიროვნება, რომელიც ელოდება აგვისტოს თვის დადგომას. მას ერთი სული აქვს, როდის იქნება თქვენთან სიახლოვეს. თქვენთან ერთად ურთიერთობაში. ეს არის მეექვსე. არ, მესამეა. მეოთხე, ნეგატიური ასპექტები, რასთანაც უნდა იყოთ ფრთხილად. ნეგატიური ასპექტები, რასთანაც უნდა იყოთ ფრთხილად. სამყაროს რამდენთას უყარს გაწონასწორებულობა და ოქროს წესის დაცვა. აქ ძალიან დიდი ენერგიების ხარჯვა მიდის, ძალიან დიდი. დიდი ენერგიების ხარჯვა და აგრეთვე ფულის ხარჯვა. აგვისტოს თვეში. ესე იგი, ნეგატიური ასპექტები არის ეს, რასთან უნდა იყოთ ფრთხილად. გაითვალისწინეთ, დიდი ენერგიების ხარჯვა და აგრეთვე ფულის ხარჯვა, ფულის გადინება. მეხუთე, პოზიტიური ასპექტები აგვისტოს თვეში. პოზიტიური ასპექტები, აბა ვნახოთ, აქ რაღაცა მთავრდება. რაღაცა დასასრული ჩანს რაღაცის, აბა ვნახოთ, რისი დასასრულია. პოზიტიურ ასპექტებზე. პოზიტიური ასპექტები იქნება ძალიან დიდი დოზით. აი ძალიან დიდი დოზი, შეიძლება ითქვას, რომ აი ცდუნების, ძალიან დიდი ცდუნების რისკის ქვეშ იქნებით. ცდუნება რომელმაც შეიძლება თქვენ საწინააღმდეგოდ იმოქმედოს. ამიტომ აკონტროლეთ თქვენი გრძნობები, თქვენი ვნებები. აი აქ ესე ჩანს, ჩემო კარგო, უნდა გაჩვენოთ, რომ არ გეგონოთ, რომ რაღაცა მე ჩემს ფანტაზიებს ლაპარაკობა. ეს არის მეხუთე, პოზიტიური ასპექტები აგვისტოს თვეში. პოზიტივი იქნება იმდენად დიდი დოზებით, რომ შეიძლება დემონური სახეც მიიღოს აი ამ პოზიტივმა. ფაქტიურად ირღვევა აქ სამყაროს მიერ დაუწერელი კანონი, ოქროს შუალედის წესი. თქვენ არ გვაქვთ ოქრო და არ გვაქვთ ოქროს შუალედის წესი. ძალიან დიდი დოზებით ხდება ემოციების გამოხატვა. მეხუთე. მეექვსე, რაც შეეხება მეექვსეს, ვნახოთ აბა. მეექვსე, ეს არის თქვენი ინტუიცია. მფარველი ანგელოზები, როგორ იმუშავებენ თქვენთვის მფარველი ანგელოზები. აქ ჩანს ადამიანი, რომელიც საკუთარ თავზე ძალიან ბევრს ფიქრობს. საკუთარ სიამოვნებაზე, საკუთარ მატერიალურ კეთილდღეობაზე. ეს არის ტიპიური, როგორ გითხრათ, აი ეგოისტი ადამიანი, რომელსაც საკუთარი თავი უყვარს, აი თავისი სიამოვნების გამო ის ყველაფერზე წავა. Ну ყველაფერზე როგორ, ყოველ შემთხვევაში აგვისტოს თვე ესე ჩანს. მეექვსე, თქვენი ინტუიცია, მფარველი ანგელოზები. მფარველი ანგელოზების რამ მოგახსენოთ? აქ ამ შემთხვევაში თქვენი ინტუიცია ცოტა არ იყოს ნაკლებად ჩანს. თქვენი უფრო ვნებები ჩანს, უფრო სურვილი ჩანს, ფინანსური, ხორციელი, მატერიალური. აბა ნახოთ. ნახოთ როგორ ხედავს თქვენს მფარველ ანგელოზს.
თქვენ ჩანხართ როგორც მაგიური ქალბატონი. თქვენი შარმი იქნება გაურმაგებული, გახუთმაგებული, გაათმაგებული აგვისტოს თვეში. როგორც კვერთხების დედოფალი ამოხვედით ისე და კიდევ უფრო გაძლიერებულ პოზიციაში. აი ნახეთ, ეს ტრიულ ტაროში აი ესე არის. და ეს კიდევ აი ეს იყო გადატრიალებული. მარჯვნივ. და ეს არის უფრო გაძლიერებული, აი ეს ენერგეტიკა. თქვენ როგორც მაგიური ქალბატონი ისე ჩანხართ აგვისტოს თვეში. მეექვსე. ეხლა ვნახოთ მეშვიდე. ცდუნებები აგვისტოს თვეში ვნახოთ. ეხლა ნახეთ რა ხდება. ცდუნებები არის დიდი, მაგრამ ამავე დროს არის თქვენი სურვილი დაოჯახების. დიდი სურვილი გაქვთ დაოჯახების. ეს არის დაკავშირებული გრძნობებთან, ემოციებთან, სიყვარულთან, რომანტიკულ ურთიერთობასთან. მოდით ვნახოთ აბა, რამდენად შეიძლება რომ აი ეს გრძნობები გადავიდეს ძალიან ისეთ სერიოზულ ფორმაში. როგორც არის მაგალითად აგვისტოსთვის მერე ურთიერთობის გაგრძელება. ხო? ой, გამახსენდა საკურორტო რომანი. აი, ფაქტიურად ჩვენ საუბრობთ საკურორტო რომანზე, ხო? ძეგან ვერ გავიხსენე ეს სიტყვა საკურორტო. აი, ეს ურთიერთობა ჩვენ გვაინტერესებს, რამდენად გაგრძელდება. აი, ეს საკურორტო რომანი რამდენად გაგრძელდება შემდეგ. საფული რომ ჩაივლის. ნახოთ აბა. მარცხენა ხელით ამოვიღებ. მარცხენა ხელით ვიღებ, იმიტომ რომ მარცხენა ხელი დაკავშირებულია ტვინის მარჯვენა ნახევარსფეროსთან, ჰემისფეროსთან, რომელიც პასუხისგებელია ინტუიციაზე. აბა ვნახოთ. აჰა. იმისათვის, რომ აი ამ თქვენმა ჩანაფიქრმა, იმისათვის, რომ აი ამ საკურორტო ურთიერთობა მიიღოს სერიოზული ფორმა, რომ გაგრძელდეს ეს ურთიერთობა, რაღაც დაოჯახდეთ, ხო? ამისათვის საჭიროა რაღაცა ქმედებები. მაშინ თქვენი პარტნიორი უნდა დაინტერესოთ ფინანსურად. Ну, მოკლედ ძალიან საინტერესო უნდა გახდეთ, რა, უნდა ეცადოთ რაღაცნაირად, რომ არ გაუშვათ ხელიდან, გესმით? მაგრამ აქ ეხლა ისმის ერთი შეკითხვა და კითხვის ნიშანი ისმევა. რამდენად მისაღებია თქვენთვის ასეთი პიროვნება, რომელსაც სჭირდება მაგათად ფულით მოზიდვა, ფულით დაინტერესება, ან რაღაცით დაინტერესება, ხო? რამდენად მნიშვნელოვანია, რამდენად მისაღებია თქვენთვის ესეთი პიროვნება, როგორც მეორე ნახევარი ისე. ვნახოთ აბა. ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში, როგორი ენერგეტიკით შემოდის, როგორი ჩანაფიქრებით შემოდის თქვენ ცხოვრებაში ეს პიროვნება. საუბრობ საკურორტო რომანზე. მოდით ასე დავარქმევ ამ ვიდეოს. აგვისტოს თვე და საკურორტო რომანი. აი ეს, აგვისტოს პროგნოზი და საკურორტო რომანი. აი ესე დავარქმევ. რა შეიძლება აი ამ ურთიერთობას, ხო? ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. არის პერსპექტივაც კი, რომ დაიტოვოთ ეს პიროვნება და დიდი ხანი რომ იყოს თქვენთან. და აბა ნახოთ დაოჯახების პერსპექტივა. თუმცა არა ძალიან შორსწავედი ეს ხო საჯარო გაშლა ბოლოს. მოკლედ, აი ასე. და დარჩა მერვე რჩევა ტაროსგან. რჩევა ტაროსგან. აგვისტოს თვე იქნება აი ესეთი. ნახეთ, აი ესე ამოვიდა ეს. ეს რას ნიშნავს? ესე ხომ არის შეხვედრა, სიყვარული, რომანტიკული, ხო? რომანტიკული სიყვარული, მაგრამ ნახეთ როგორი აქ ჩანს დაინტერესება ხორციელ დონეზე, გესმით? ხორციელ დონეზე. აქ როგორ ჩანს ის იმპულსური მოწონება ქალსა და მამაკაც შორის. პერსპექტივა ნაკლები. აი რაღაცა ზედაპირული მოწონება რომ არის და არა სიღრმისეული, სული და გულით რომ უყვართ ერთმანეთი. ჩანს მოწონება ძალიან ისეთი აზრების გაცვლა, გამოცვლა, კომფორტულად როგზნობთ თავს ერთმანეთთან, აი რაღაც აი ესეთნაირად, მაგრამ ურთიერთობა, რომელიც საჭიროებს დროს. აი ამ ურთიერთობამ თუ გაუძლოთ დროს, მაშინ ჩათვალეთ, რომ თქვენ ერთმანეთისთვის ხართ შექმნილი. ეს უკვე დანარჩენი თქვენიცით.
აგვისტოს თვე მერვე შეკითხვა იყო რჩევა ტაროსგან. აი რჩევაც ასეთია. დააგვირდით, არიჩქაროთ, მოწონება და ცდუნება იქნება დიდი. არიჩქაროთ უბრალოდ გადაწყვეტილებების მიღებაში. აი ესეთი იყო აგვისტოს თვის პროგნოზი. შევეხეთ ფინანსურ საკითხებსაც, სადაც ფრთხილად უნდა იყოთ, იმიტომ რომ ფინანსების გადინება ჩანს ძალიან დიდი დოზით. ბევრად რომ აღემატება შემოდინებას, აი ესეთი. იმდენად რომ თქვენ გიწევთ კიდევაც, რომ მე აი რაღაც ესე ვთქვათ, ჩაკეტოთ აი ეს არხი და აღარ ხელმომჭირნე გახდეთ რაღაცა პერიოდი გესმით, აი ეს ესე იქნებით სავარაუდოდ. იმდენად დიდი ფული გავა აგვისტოში, გაუთვალისწინებელი გადინება ჩანს აგვისტოს თვეში თქვენგან. ხო, შევეხეთ როგორც ფინანსურ საკითხებს, აგრეთვე ვნებებსაც შევეხეთ, რომელიც აგვისტოს თვეში ძალიან ისეთი დიდი ცუნებები ჩანს და გრძნობებიც აგერ გამოჩნდა და თქვენ ჩახართ, აი როგორც დედოფალი, ცეცხლოვანი დედოფალი, მაგიური დედოფალი, ნუ შარმი გაქვთ სასწაული აგვისტოს თვეში. საწინააღმდეგო საპირისპირო სქესის ადამიანს მოკლედ იზიდავთ, ნუ აი სასწაულად. აგვისტოს თვე აი ასეთი იქნება თქვენთვის. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს აი ამ დასათაურებით. წელს, მომავალ წელს, იმის იქით, 3 წლის მერე და ყოველთვის. რამდენთანაც ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს, როგორც ვიცით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება აი ამ ინფორმაციაში. რა ინფორმაციაც მოგაწოდათ თქვენ აი ამ წრიულმა ტარომ. დალაიქეთ ვიდეო. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. ვისაუბროთ, ჩავეკითხოთ. როგორ მოიქცეთ ამა თუ იმ სიტუაციაში? დარჩეთ თუ არა ურთიერთობაში, გაუშვათ თუ არა პარტნიორი თქვენი ცხოვრებიდან? წახვიდეთ თუ არა საზღვარგარეთ და რას მოგიტანთ ეს გზა? უამრავი შეკითხვა შეიძლება დაისვას ტაროსთან. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა ჩემოკარგებო. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგრჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მომავალ შეხვედრამდე.